Very, how you magari? Oh, gora verita. Midi ekhla glije. Miliardeli. Vi? Saimonsi Batumshi ports 100000 mili ara gatso 100000 100 milionian iaxtit ezviao. Oh, ai jere gere ritskhebshi dailagdi da memre egre gamaitsa. Daitsa, svata shoris. Მე მგონი პირველად მოხდა რომ ზღვის ნაპირზე უფრო დიდი სიმდიდრე იყო ვიდრე ზღვაში. ვერ გავიგე ჩემთვის მილიარდები კახეთს რატო არ ეწვია? ჰა? გამაგებინე ერთი, რათ არა ვითომ ზღვა რო არა გვაქვს ვერ შემოვიდა იქა. აი მაგაზი არის და რატო ვითომ მალეცას ო, რა სიძირეო, კაცო, ბათუმში ეს რა ამბავიო, აჭარული ხაჭაპურიო, 15 ლარიო? 15 გეხადე, აუწიე. აუწიეს რა. შენ ერთ კვერცხი თუ ორ კვერცხიანი? რა? ორიანი იქნება, კაცო, ეხლა. არა, ვინამე არავი კვერცხები ჩემიც მეყოფა ეგ მუქთა თამაკი გრედა, კაცო, გამანე მე თავი, რა. აშიო, მოკლეთა. ქუთაისში უკრაინელმა მხატვარმა დამაკვირდი რო გუკაკავაკეთებ სახლი კედელზე დაახატა ქუთაისელი ბებო. აი ეგ შეიძლება რომელიც ხაჭაპურს აცხობს. ვიო? აბა ერთი ნახეთ ფოტო. იგე? შეიძლება შენიერია? ო მიღო. აი ამა ნახაცე რო ხაჭაპური ეხლა ცხვება, ეხლა. და რო გამოცხვება კიდენი არა? ყველი იმ ხელაზე გაიწელება რო ნახატი მეორე სახლზე გადავა რა მიხო? ეგრე არ გამოვა? ო, მაშ ეგრე გამოვა. არ არის ახან, არა გავაკეთო. თანა კიდენე, კორპუსების კედელზე მიუხატნიათო, კაცო? ეხლა ზუგდიდელები სახურავზე ცოტა ყელს მიაღატებენ და იტყვიან რომ მეგრულიაო, ეგ ხაჭაპურიო, მაგრამ თურმე აი ახლა ეგაპირებს დახატოი თუში პაპა. ხო? როგორ იღებს ხინკალს კაპტირითა, გაიგე შენა? სვანი ბებო რო კუბდა რაცხობს. ხაშურელო ცოცხალთევს ახარშამს. მოკლედ მაგარი მოშიებული ჩას ეგ ჩემი 18-იანი ეგა გაიგე მასვარიანი მინარი. ერთი გამაცანეთ რომ თელავში სასტუმრო თელავის კედელზე უნდა დავახატინო ჩემი მარო რომ ახლა დაკლუ დედასა ფუფკამს ყვაფს. აი შენ მიყოლმე ბუნტლებს სამი კვირა მერე ვიდა ვერავი მე რას აგვი შენაგო. ო მიდი ხა? ეხლა გეცანით განცხადებას. ცუდი არაფერი არ აქვს. არა, რა, რა ცუდი. დაიკარგა ვინმე? არა. მიდი მაშინ. იყიდება ხელის ვენტილატორები გურჯაანში. დიდი ორი ლარი და პატარა ლარი. გასო, შენ ყურაყიდი, როგორ რეკლამასავით გამაცხადე, ტი ვერ გავი. რასაც გურჯანელი არ მაიფიქრებს რა. ა ბარემ 3 ლარის დემატებინა და დამნევებელიც მიყვებოდა 1 საათი. რა არ მოგწონს ვითომ? რა არ მომწონს რა? ესა ყველაზე ნაღდი ვენტილატორი. ო, მაშა, მაშა. არა ფუჭდება, არასოდეს. ბატარია იმა არ უნდა და შტეფსელი. ო, ეგრე ხო. მე თუ მგითხავ, არა მეც კი უნდა ღირდეს ეგ. ო, ო. თანა კიდევა, იცი როგორ არის? 50 შამფურ მწვაც უნიავებს ეგა. დიდი. ხო, დიდი და პატარა კიდენეო 20 შამფურს აო. მაშ. რა შემაგვერც შენი დასაცინი ვერ გავი. რა სიცინი ახლა ეს დასკვნის კერო წა ყველი მიუღდი ხო? ო და მაშა ხალხო, რახან შენ თქვენი წვი და ესი წვიც სხვა განცხადებაცავ ნახე მანდა. ხო. წელი ტკივილის მორჩენა თეთრი ვირითაო. ო და ფოტო არიდო და ამიტომა თავი შევიგამე, წამეკი ხევინა ეგა. მაგრამ ვითომ არჩეს ეგა? ჰა. რა ვიცი აბა. გადავიდეთ, გადავიდეთ, აგე საერთაშორისო რეგიონალურ ამბებზე გადავიდეთ. როგორი გადასასვლელია, მაგრამ გადავიდეთ. გადავიდეთ, უნდა გადავიდეთ. მექსიკაში ერთ-ერთი ქალაქის მერმა ნიანგზე იქორწინა. რო? აო. გაზე იქორწინაო ესო? ნიანგზე იქორწინაო? ხო, ნაო. აბა, აბა ვიდეო ვნახოთ ერთი. მიდი ერთი ვნახოთ. ხალი გამიგონია. ხალი და ხალიც ეხლა. ხო, გამიგონია. კაცი და კაციც. მაგრამ აი ნიანგი და კაცი, კაცო? თქვიანი კაცი ყოფილა ეგა, კაცო. სიდედის ნიანგი ეყოლება და გველს აღარ აჯობია, ჰა? აი, აი. აქა კიდე ერთი ამაი ატიხე, მიტოსავი თან შაუსტრესო.
რაი ყურა მაინდა მაინც ბეჭედი უნდა გეეკეთები ნაჩლიქზე თუ რა არის ვერ გავით მე რე ფსიძახი კაცო რა რე ფსიძახი ვანიანგის ის არგინა იგვინება ეგ არა არა და ვიდეო რო არ მენახა არა ვიტყოდი რო ნიანგსაი გავთქო მართლა და ნიანგია კაცო ო ნიანგია თანამგონი არასრულწოვანი ნიანგია კაცი პედოფილიცა ყოფილა ზოოფილიცა და რა ხანიანგია ცისისხლიანია ნეკროფილიცა ხო აი დამრამოდენა სიტყვები ვიცი საიდან მამივა ხოლმე თავში კაცო შენ ამიჯუ მე ხარ თუ პორნო საიტი ერთი გამაიხედი აქეთ ისე ზოგიერთი ქალი მოყვანაი ზოგიერთი საი ნიანგი რომ აიყვანო ჯობია ო აბა ამაი უყურეთ ე ამაი უყურეთ არა შეიძლებაში ხარ კარლო იგრევ თქვი ზოგადადა განვაგრძოთ ახლა ნორვეგიაში დაკარგული ძაღლი 19 დღის შემდეგ იტალიაში კერძოდ კი ვენეციაში იპოვე ეგე ჭკვიან აბა მარა რაი ეხლა რა გამოვიდა რა ძაღლი ნორვეგიაში არა ვარგოდაო და იტალიაში გარბოდაო ჭკვიანო ეთყობა რომ იტალიელი მოხუცი ძაღლის მოსავლელა წავიდა ეგ მამიდა შენი არა მიხო მაინც უნდა გადაშ 2000 კილომეტრი გაულია მაგ შომელნაშობს მაგას აკაცო კომია განო ხა ნამდვილი ვიკინგი ყოფილა ეგა ნორვეგიელი ძაღლი ჩავიდა ვენეციელი ძაღლების დერია და საფრანგეთზე განაშქრება ირო აპირებდა და აკავეი და პატრონს გადასცეს პატრონმაც მადლობა ჩემი რაგნარი რომ დამიბრუნეთო მაგრამ აბა რაი მიხვდები შენ ახლა რაც ავთქვენი იცივინი ყვნენა დინ რაგნარიო ჟო ლოდბროკი რა უცოდინარი ქალი ხარ შენ ხა ეგეთი განათლებით კი არ იმსახურა ჟურნალისტობასა, მაგრამ ამგულ რა უყო, ჰა? ან ამგულ რა უყო, ჰა? ჩემი ხარ მაინც. ეგე ეგეთი რო ხარ, იმიტომ იყავ. ნუ გაშტერდები ხოლმე, რა იყო? ჩემთან ხო არ გინდა. ანუ რა გინდა რო თქვა, რომ ეხლა ნეპოტიზმ საქვითო მადგილი? რასაო? მე რავი ბუტულის მივიცე ნეპოტიზმი რაღაა მე რავი ნუ მაიგონი ეხა გამაიგონი არა სპეციალურად და კიდე მე ვარ გაუნათლებელი ჰა იჟე ოროსანო შენა რითი ჯობი ხარ ერთი გამაგებინ ერთი რითი ჯობი ხარ და რო მოგაქტავი გამოცდილებით აგჯობი ვარ გამოცდილებითა ცოტა ამ საქმეში გამოცდილება ამ თავარი გაიგე შენა ო მოდი მაშინ ერთი შაიროვაში შემეჯიბრე ჰა გამოცდილებითა და დანარჩენზე კიდენე მე რა ვილაპარაკო თავა ამაი უყურე ერთი რა იქეთ რომ მიიწევს მაინცა მოდი ვინც არა მიდი ჰა ეგრე იყო აბა ჯო ხსოვანო რა მე ერთი ჯიგრიანი გამოუშვით ახლა უყურეთ ამას რა დღეში ჩავაგდო მიდი ჰა დაიწე მიდი ის რა შეუდა ნეტაი ეგ შენი გამოცდილება ბოლო და ბოლო ხალი ვარ ხალი სექსი და ქმნილება ხალო ერე ფსიცა მაგ შენი მწარენითა არ დაგავიწყდე შექმნი რომ ხარ ამ ჩემი ნეკრითა ეგე მე ჟურნალისტო ბარ სარმაცდი მაში მე სენებ მოგიწყობ და ნაზუქები მაგივრად სუ სკანდალებ გამოგიცხობ. ნეტაი რა სიმქრები. ჯობია ბალღებ ჩააცვა შენა. რა სკანდალები აგიწა. შენ ხო არ მიაცვაცვა. აი ერთი ვერ გავი კაცო. ერთი რამე დაიმახსო. იაო. რომ მე ვარ შენი პლიუსი. ხო. შენიც თუ როლს როისი ხარ. ხო. უჩემო და ხარ პლიუსი. ეგრე არა. არ რომ ყავხარ ეგ ვიცი არა ხალია ძველია ფეხები მაინც ქონოდა მაგენასავით გრძელია ეგეთი რომ და პანტილეფა ეგრეკაც შეუბედურო ჩემამდე ხალიც არ ყავდა ნანაკი ვირიდან ჩამოგიყვანე ძლივსე ჩამოგბანე ტალაკი ამაი უყურებიო და კი გამიმლატავდი მაგენას უშნოდ ნუ იქნევ შენა შენს გინებას მომორჩები შენს კეთილებზე ვიფიქრებ აი ხლა ეგრე მე და მაქსენ გინებას მოიქონდეს რამე ნაყოფი სვეთინ კი არა მე მგონი ჩერთის არა გაქვს ამყოფი რაც მეუნება იქომენ და იმი გალყია კანო დიდი აჯამი ვინმე ხარ
ასე ჩანს, რომ გაკვირდები. ტოლერანტური მგონი ხარ, ხანდახან სულ გავირდები, კაცო. ცოტა შენ დაესწრო. ცოტაც კი მე. ეგრე ჯობია. დრო არის, მეც დაგიყვაო. შემოდგომაზე მიხო ნიუსი, ორივე მრო წავიყვანოთ. ეგრე ჯობია. ნეტაი გულს ნუ მიჩუყებ. რა იყო? რა სამატიე, ჰა? ო, წავიყვანოთ მაშ როგო? მაგი დედაკი ვარტივე მაგი. იქ გერაცა და ჩემო დურფა. მოდი აკა. აი, გარი, აი. აი, გარი.